დღეს სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები ვდგავართ იქ, სადაც უნდა ვიდგეთ. ვდგავართ არა პიროვნული ინტერესების, არამედ საქართველოს მომავლის დასაცავად. მშვიდად ვერ ვუყურებთ მშვიდობიანი დემონსტრანტების დარბევას. გმობთ სასტიკი მეთოდებით გასწორებას, გმობთ ძალადობას, მუქარის შემცველი ზარების განხორციელებას. ვიაზრებთ რუსული კანონის სიმძიმეს და ხმამაღლა ვაცხადებთ: არა რუსულ კანონს! არა რუსულ კანონს! ვუერთდებით ქართველი ხალხის პროტესტ და ვაცხადებთ გაფიცვის უფლების ფარგლებში არ გამოცხადებით ლექციებზე: არა რუსულ კანონს! არა რუსულ კანონს! ჩვენი მიზანია, რომ ესე რა ვთქვათ, უნივერსიტეტის თვითმმართველობას და თვითონ ადმინისტრაციას მივაწვდინო ჩვენი ხმა. ამის შემდგომ ჩვენ გვინდა რომ გავესაუბროთ და ამის შემდგომ გადავწყვეტ როგორ იქნება ყველაფერი. ეს ყველაფერი დაიგეგმა გუშინ. მანამდე ჩვენი უნივერსიტეტი დუმდა და რახან თავად არ გადადგეს ეს ნაბიჯი, გადავწყვიტეთ არ თვითმმართველობამ და არც თავად უნივერსიტეტმა გადავწყვიტეთ, რომ ეს ყველაფერი ჩვენ უნდა გავეკეთებინა, ამიტომაც ეს ყველაფერი დაიგეგმა გუშინ. არ ქონია იმის შესაძლებლობა, რომ დიდად გაგვერცელებინა ეს ხმა, იმიტომ რომ ჩვენი ყველანაირი მოწოდება და ესეთი პოსტები იბლოკებოდა ჩვენს ჯგუფში. ეს რექტორის ათსაიდან გაჩნდა არ ვიცი ნამდვილად, თუმცა დავესწარი ნახევარ, სადაც რექტორის მონოლოგს მოუსმინეთ, თავისი პოზიცია დააფიქსირა საკმაოდ. ჩვენც ჰქონდა შესაძლებლობა რომ კითხვები დაგვესვა, თუმცა ჩვენს კითხვაზე ბოლომდე ვერ მივიღეთ პასუხით, ვინც დარჩა ამბობენ რომ ჩაინიშნა შემდეგი შეხვედრა, თუმცა რის გამო ეს არ ვიცით. რაში მიღწევა უნდა ამ შეხვედრით არ ვიცი ეს. რაც შეეხება გავიფიცებით თუ არა ეს არ ვიცი, იმიტომ რომ მხოლოდ ჩვენი არ დასწრება ვერ განსაზღვრავს აქ, იმიტომ რომ როგორც ხედავ ძალიან ცოტა ინდავჩით საბოლოოდ. ამიტომაც შევჯერდებით ერთ აზრზე და გაგრძელდება თუ არა სწავლის პროცესი, მთავარია რომ ფიქრობ ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია, ჩვენი ნათელი მომავლისთვის და ჩვენ ფიქრობ ერთად ყველაფერს შევძლებთ. ბოლომდე არ დავესწარი, იმიტომ რომ კითხვის რეჟიმში როდესაც გადავიდა, ნუ კითხვა არ დამასრულებინა რექტორმა და ამიტომ გადაწყვიტა გამოსულიყავი. Ну, სხვაები როგორც დარჩნენ, მოვილაპარაკეს რაღაცა კომპრომისებზე მივიდნენ. Ну, ზუსტად არ ვიცი და ნუ რა ვიციია. დანარჩენი როგორ გაგრძელდება, არ ვიცი. ალბათ გავაგრძელებთ აქციებს.